Დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და პირდაპირ ეთერში გვერდება ახლა პარტია ერთიანი საქართველოს თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძე. ქალბატონო ნინო, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ჩაგვექცეთ პირდაპირ ეთერში. გავიხდი მაღალ ქუსლიან ფეხსაცმელსო და ჩავისმებ დაბალ ქუსლიანს. თუ საჭირო იქნება, ფეხშიშველი ვირბენ ჩემს ხალხთან ერთადო. ცოტა ხნის წინ განაცხადეთ ასეთი რამ. როდის დადგება ეს დრო? არ დადგა ეს დრო? დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მოკეთ არაფერი განსაკუთრებული პრინციპში არ მithქვამს. ვთქვი იგივე, რასაც ვამბობდი, ანუ აუცილებელია აქტიური პროტესტი, აუცილებელია ვადამდელი არჩევნების მოპოვება, აუცილებელია ის, რომ ჩვენ დავიბრუნოთ პირველ ყოვლისა ხმისუფლება და ღირსება. ფორმა როგორც ჩანს, მაინც გარკვეული აჟიოტაჟი გამოიწვია. ვიხუმრე კიდეც ერთ გადაცემაში ჟანა დარკივით იმედია კოცონზე არ დამწვავენ მეთქი. თუმცა თუ ეს საჭიროა, პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით არც ეს იქნება, ესე ვთქვათ, პრობლემა ჩემთვის, იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით, ეს დრო მალე უნდა დადგეს, იმიტომ რომ ქვეყანა არის უკიდურესად რთულ მდგომარეობაში და რასაც მე ახლა ვუყურებ, რაც პარლამენტში ხდება, რაც ხდება ჩვენს პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, არენაზე, რაც პირდაპირ მიდის იმისკენ, რომ ქვეყანა უბრალოდ უქმდება, მართლა ღირსების საკითხია ის და მართლა ღირს თავგანწირვა იმისათვის, რომ ჩვენი შვილები არ ცხოვრობდნენ ტერიტორიაზე, რომელსაც სახელმწიფო აღარ ერქმევა. იმიტომ რომ პირდაპირ გეუბნებით, სრული პასუხისმგებლობით, არა მხოლოდ როგორც მოქალაქე, როგორც დედა, როგორც ადამიანი, რომლისთვისაც ამ ქვეყნის გარდა სხვაგან ცხოვრება წარმოუდგენელია, არამედ როგორც გამოცდილი და პროფესიონალი პოლიტიკოსი. ქვეყანა უქმდება. ეს აღარ არის სახელმწიფო, ეს არის კვაზი სახელმწიფო, ეს არის ტერიტორია, რომელსაც მართავს ერთი კაცის მიერ არჩეული უგვანო ხალხი. ამიტომ ოპოზიციამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რა არის ეს ყველაფერი? რა არის ეს ყველაფერი? ქალბატონი ნინო და აი შაბათს არის დაგეგმილი რესტორნების დაუმორჩილებლობის აქტი, ასე ქვია ამას, როდესაც ისინი აპირებენ რომ გაიხსნან და არ დაემორჩილონ ამ შეზღუდვებს. იქნებით თუ არა თქვენ მათ გვერდით? მე ეხლაც მათ გვერდით ავარ, ამ ადამიანების გვერდით, იმიტომ რომ აბსოლუტურად არასწორი იყო ის გადაწყვეტილებები, რომელიც ხელისუფლებამ მიიღო, თუნდაც კოვიდთან დაკავშირებით. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ფრთხილად, ან არ უნდა შევასრულოთ ის ელემენტარული რეკომენდაციები, რაც ნამდვილად აუცილებელია იმისათვის, რომ პანდემია ძალიან არ მძვინვარებდეს ქვეყანაში. მაგრამ ის, რომ ვთქვათ, რესტორნებს შეზღუდული შესაძლებლობა მაინც ქონოდათ მუშაობის, დაწესებულიყო რეგულაციები, რომლის დარღვევის შემთხვევაშიც დააჯარიმებდნენ ან დახურავდნენ რესტორნებს, ის რომ დაუშვათ გამოეყენებინათ საავტობუსო პარკი და არ ყოფილიყო ესეთი ტოტალური შეზღუდვა, რომელმაც უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა ისედაც რთულ ვითარებაში მყოფი ადამიანები. რა პრობლემა იყო, რომ 30 კაციან ავტობუსებში ყოფილიყო ის რეგულაცია, რომ 10 ადამიანი ყოფილიყო, ვთქვათ, მგზავრი და დარღვევის შემთხვევაში ყოფილიყო ჯარიმა და ადამიანებს ელემენტარული გადაადგილების საშუალება ჰქონოდათ. მაგრამ ამ ხელისუფლებას ეს არ აინტერესებს, იმიტომ რომ არც მკვდარი, არც ცოცხალი მათთვის არაფერს არ ნიშნავს, თვითონ მშვენივრად იხდიან 300 კაციან ქორწილებს და მერე აბსოლუტურად შეურაცხყოფელ განცხადებებს აკეთებენ, რომ თურმე ყველას ვაქცინა ქონდა, ყველა დატესტილი იყო, ესე ვთქვათ, ვინც ამ ქორწილში მონაწილეობას იღებდნენ, მათთვის არ არის აკრძალული? ქართული ოცნების წარმომადგენლებისათვის არ არსებობს არანაირი შეზღუდვა გადაადგილებასთან დაკავშირებით. ამ დროს სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე, რომ შეიძლება თურმე ადამიანი საკუთარი ოჯახის წევრის დაკრძალვაზე მიდიოდეს და დააჯარიმონ ნახევარი საათი რომ დააგვიანდეს დაბრუნება, იმიტომ რომ განსაკუთრებული რეგულაციები ასეთ კრიტიკულ ვითარებაშიც კი ოჯახებისთვის არ არის გათვალისწინებული. აი ამ ყველაფერზე ხომ არ ჯობდა, აი ამ ყველაფერზე ხომ არ ჯობდა ისევ დავსვავ ამ შეკითხვას, თქვენთვის არაერთხელ მაქვს ეს შეკითხვა დასმული, მაგრამ აი გუშინდელიდან გამომდინარე მინდა კიდევ ერთხელ დავსვა ეს შეკითხვა, როდესაც ქართული ოცნება ამბობს, რომ აი ჩვენ ღია დავტოვეთ კარი და როდესაც ელჩებმა მოიწონეს ეს მათი გადაწყვეტილება, აი ამ ყველაფრის ფონზე ხომ არ ჯობდა, რომ ოპოზიცია ყოფილიყო პარლამენტში და იქიდან ხომ არ იყო უფრო მეტი შანსი, რომ რაღაც გარკვეული ცვლილებები შეეტანათ ამ ქვეყნის მართვის დღის წესრიგში?
ქალბატონო ეკა, თქვენ იცით რომ მე ძალიან კარგად ვიცი პარლამენტის სპეციფიკა და პარლამენტი არ არის რაღაცა მაგიური შემლოცველი ორგანო რა. პარლამენტიდან თუ ვიტყოდით იგივე სიტყვებს ჯადო იქნებოდა და გაჭრიდა. ადამიანს გაგონება თუ უნდა პარლამენტის ტრიბუნიდანაც გაიგონებს და აი ახლა თქვენი ეთერიდანაც მშვენივრად გაიგონებს. ისე ერთი რაც არ შემიძლია კომპლიმენტი და მადლობა არ უთხრა, ეს ალბათ პირველი და უკანასკნელი შემთხვევაა, მაგრამ მადლობა უნდა უთხრა წულუკიანს იმისათვის, რაც ალეკო ელისაშვილს დამართა, როდესაც აი უკაცრავად ამ სიტყვისთვის და დაასხა თავზე ის ნაგავი, რაც მას ნამდვილად ეკუთვნოდა. როცა უთხრა რომ თუ გაყალბებულია არჩევნები აქ რა გინდოდა და რატო ზიხარო და მეორე ხა თქვენ კითხვაზე დღეს ძალიან მარტივი პასუხი მივიღეთ, ხო? ალეკო ელისაშვილს გამოსვლა უნდოდა პარლამენტში და სიტყვა არ მისცეს. ყოჩახ ქართული ოცნება მართლა ძალიან მაგრები არიან, მინდა გითხრათ. ანუ არგუმენტს არ გაგაციებიებენ, ყოველწუთში მოგცემენ ახალ არგუმენტს, რატომ არ აქვს აზრი მათთან ერთად პარლამენტში ყოფნას და მათთან ერთად პარლამენტში დაჯდომას. როგორი იქნება ოპოზიციის გზა, ქალბატონო ნინო? აი ამის შემდეგ როგორი იქნება ოპოზიციის გზა, რა გზას ირჩევთ, რა გზა რჩება ოპოზიციას და რამდენად არის ამ ყველაფრის შემდეგ შანსი იმისი, რომ ვადამდელი არჩევნები იყოს მიღწეული? მე დარწმუნებული ვარ, რომ ვადამდელ არჩევნებს მივახცევთ, იმიტომ რომ აი ძალიან უნდა მოინდომოს ოპოზიციამ და ძალიან დიდი სისუსტე და აი როგორ გითხრათ, უკიდურესი სისუსტე გამოიჩინოს, რომ ვადამდელი არჩევნები ვერ მოვიპოვოთ ამ ხელისუფლების ხელში და მაშინ მართლა სათქმელი არაფერი არ გვექნება. მე ვფიქრობ და ჩვენ ახლა ჩატში ძალიან აქტიურად ვესაუბრებით ერთმანეთს, ინდივიდუალური შეხვედრებიც იყო და უახლოეს დღეებში ალბათ იქნება შეხვედრაც, იმიტომ რომ ყველა სურვილია რომ შევხვდეთ და ვისაუბროთ. მე მგონია რომ საერთოდ იგნორირება უნდა გაუკეთოთ იმას, რაც ქართულმა ოცნებამ გააკეთა. განცხადებები ამ ღირსეულ ადამიანებს, ვინც მართლა ძალიან დიდ ცდუნებაზე თქვეს უარი და აქ არ არის მხოლოდ საპარლამენტო მანდატებზე საუბარი, მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ყველანაირი გზით მოუარეს, რომ როგორმე ეს ადამიანები ეცდუნებიათ და პარლამენტში შეეყვანათ. ირაკლი კობახიძე მისიც განაცხადა, რომ 20 დეპუტატი არისო ისეთიო, ვინც მზადაა შესასვლელად, თუმცა მათ ბულინგის ეშინიათო. რამდენად შეესაბამება სიმართლეს? იცით რა, ეხლა ყველაფერს რომ მართალიც რომ იყოს ახლა საერთოდ ირაკლი კობახიძე ისეთ განცხადებებს აკეთებს ხოლმე, აი მართალიც რომ იყოს ახლა იმ დეპუტატების ადგილზე, უკვე ვეღარ მოუნდებათ შესვლა, იმიტომ რომ გამოდის რომ 3 თვის განმავლობაში ვიღაცის ეშინოდათ და ამიტომ რაღაცა ნაბიჯს ვერ დგამდნენ. და ვის რა ჯანდაბათ უნდა ეგეთი ადამიანი დეპუტატად? ვიღაცის ბულინგის რომ ეშინია და თვითონ გადაწყვეტილებას ვერ იღებს დამოუკიდებელს და შეშინებულია, რა ჯანდაბათ უნდათ ეგეთი დეპუტატები? უბრალოდ რომ ესე ვთქვათ, რაოდენობაში მიითვალონ, მაგრამ მათთვის ხო ამას მნიშვნელობა არ აქვს. ესე იგი იმ ადამიანებსაც კი, ვიზეც პოტენციურად ფიქრობენ, რომ შეიძლება მათთან რაღაცა თანამშრომლობაზე წავიდნენ და პარლამენტში შევიდნენ, იმ ადამიანებსაც კი ნახეთ, როგორი აგდებით მოიხსენიებენ და როგორ შეურაცხყოფას აყენებენ. ეხლა მე ვერ წარმომიდგენი ხა ვინმემ რო თქვას, რომ ბურჯანაძეს ვიღაცის ეშინია და ამიტომ სადღაც ვერ შედის და ვერ გამოდისო. ძალიან შეურაცხყოფელია ეხლა. თუმცა თქვენ არ გაქვთ ეს მანდატი, ქალბატონო ნინო, თქვენ არა, ეგ არ მინდა მაგის გახსენება. ძალიან დიდი მადლობა. სხვათა შორის ერთადერთი ადამიანი, ვინც ძალიან ხაზგასმით აღნიშნა ის, რომ მე ნამდვილად მაქვს არაერთი და არამედ რამდენიმე მანდატი, გუშინ იყო ბატონი მეგრელიშვილი, რომლის პოზიციას ბევრ რამეში არ ვეთანხმები, მაგრამ არ შემიძლია ეს პოზიტიურად არავინ. მეგრელიშვილზე გამახსენდა, ელოდებით რომ შევლენ ეგეთი პარლამენტში? იმედია არა. და კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა. იცით რა, თუ ეკა ჩვენ კიდევ ერთხელ და რამდენჯერმე გავიმეორებთ, საყვედურად არ მიიღოთ, ძალიან გთხოვთ, იცით, ჩემი თქვენდამი კეთილგანწყობა და პატივისცემა. მაგრამ თუ ჩვენ მუდმივად ხაზს გაუსვამთ იმას, რომ ვიღაცას მანდატი აქვს და პირობითად ბურჯანაძეს ან ჭიჭინაძეს ან ვინმეს მანდატი არ აქვს, მაშინ ვაღიაროთ ამ პარლამენტის შედეგები და შევიდნენ ის ხალხი პარლამენტში, ვისაც ოფიციალურად მანდატი აქვს. მე მაქვს მანდატი, არა ერთი, არამედ 4 ან შეიძლება 5, არ ვიცი ზუსტად 5-ზე, მაგრამ 4 ნამდვილად. და ზუსტად იმიტომ, რომ ჩემი 4 მანდატი დაიმატა ქართულმა ოცნებამ, ევროპული საქართველოს რამდენიმე მანდატი დაიმატა ქართულმა ოცნებამ
ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე მანდატი დაიმატა ქართულმა ოცნებამ, დავით ჭიჭინაძის მანდატები დაიმატა ქართულმა ოცნებამ. ამიტომ არ შევდივართ პარლამენტში და ეხლა სულ თუ ვიძახეთ რომ ქართული ოცნება ამდენი უნდა იყოს, რამდენის პარლამენტშია და ბურჯანაძე ვერ შევიდა პარლამენტში, ვაღიაროთ მაშინ არჩევნების შედეგები. მე ვერ მოვასწარი, უნდა დამეყოლებინა რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგებით თქო, თორე ისე რომ კი ბატონო, არა, ნუ ეხლა თქვენ ვიცი თქვენი კეთილგანწყობა, ვიცი რომ ეს ნამდვილად ცუდად არ გითხოვთ, მაგრამ ამას სხვათა შორის ქართული ოცნება ხშირად უსვამს ხოლმე ხაზს და ერთ-ერთი არგუმენტი ჩვენი ზუსტად ეს არის, რომ დიახ, ჩვენ არ ვაღიარებთ იმ შედეგებს და არა მარტო მე, არამედ ჩემი კოლეგებიც, მათ შორის ის ადამიანებიც, ვინც თქვენთან ისხდნენ სტუდიაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა თქვენ ბრძანეთ რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ. ჩემის აზრით, ჩვენ უბრალოდ საერთოდ იგნორირება უნდა გაუკეთოთ იმას, რასაც ქართული ოცნება ეხლა აკეთებს და ცდილობს. ქართული ოცნების ამოცანა არის, რომ ჩვენ მუდმივად ვიყოთ აი ამ რეჟიმში, რომ დააკმაყოფილებენ განცხადებას თუ არ და გუშინ საოცრება გააკეთა გუშინ კი არა, ხო? გუშინ კონსტიტუციონალისტმა კობახიძემ მათთან ერთად, თავის თანაგუნდელებთან ერთად, როდესაც პირდაპირ დაარღვიეს უბრალოდ კონსტიტუცია და დედამიწაზე ესეთი რამე არ არსებობს. ეხლა სამართალი კანონი არის, რომ სასამართლო შეუძლია ადამიანს მიუსაჯოს, რომ შენ გინდა თუ არა, ასე უნდა მოიქცეო. ან ციხეში უნდა ჩაჯდე, ან სამსახურიდან უნდა წახვიდე, ან არა რატომ გააკეთეს ეს ქალბატონო ნინო, რატომ გააკეთეს? დრო მოიგეს, აი რისთვის მოიგეს დრო? ან ზოგადად რატომ გადადგეს ასეთი ნაბიჯი? ორი მიმართულება არის. ერთი ისინი თავიანთი, ესე ვთქვათ, შინაგანი ესე ვთქვათ, განწყობებიდან და ფასეულობებიდან გამომდინარე ფიქრობენ, რომ ნუ ახლა ვიღაცის თუნება მოხერხდება, ეხლა რამდენი ხანი გაუძლებენ ამ ხელაფულების ტრიალსო, ეს ერთი. და მეორე, რა თქმა უნდა, ისინი ცდილობენ, რომ დღის წესრიგი შექმნან და სხვათა შორის სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ნაწილობრივ მათ ეს შეძლეს. დღის წესრიგი შექმნან, რომ თავარი თემა პოლიტიკური ქვეყანაში არის შევა თუ არ შევა, ვინ შევა, ვინ არ შევა, ვინ მიიღებს მანდატს, ვინ არ მიიღებს მანდატს. ამიტომ ჩვენი გავაკეთეთ ოპოზიციონერებმა ყველამ ფორმალურად მანდატიანებმაც და უმანდატოებმაც და ნამდვილად ძალიან ღირსეულად დაუდექით ყველანი ერთმანეთს და მე ყველას ესე ვთქვათ, ნამდვილად ძალიან დიდი პატივისცემით და კეთილგანწყობით მოვიხსენიებ იმ ადამიანებს, ვინც ასე პრინციპულად იცავენ ქვეყნის მომავალს და არა ერთმანეთის მანდატებს და არა მარტო საკუთარ ღირსებას. ქვეყნის მომავალს იცავს ყველა ეს ხალხი, იმიტომ რომ ესმის, რომ ჩვენი შვილები არ უნდა ცხოვრობდნენ ისეთ ქვეყანაში, სადაც ერთი ადამიანი განსაზღვრავს, ვინ უნდა იყოს პარლამენტში და ვინ არა, ვინ უნდა იჯდეს პრეზიდენტის სავარძელში და ვინ არა. ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რაც საჭირო იყო, ამიტომ ეხლა სრული იგნორირება უნდა მოხდეს ხელისუფლების მხრიდან ამ საკითხს განიხილავენ თუ არ განიხილავენ, არ აქვს მნიშვნელობა. თუ წინადადებები იქნება ხელისუფლების და ელჩების მხრიდან, რომელიც ეხება იმ მნიშვნელოვან საკითხებს, მთავარ საკითხებს, რაც ჩვენთვის არის პრინციპული, ეს არის ვადამდელი არჩევნები, პოლიტპატიმრები და იქნება ესეთი წინადადებები? საარჩევნო თუ იქნება კონკრეტული წინადადება, მხოლოდ ამ შემთხვევაში ღირს რაიმე მოლაპარაკებების მაგიდასთან დასხდომა. იმისთვის, რომ რაღაცა რიგითი რაუნდი გაიმართოს და კვლავ, ესე ვთქვათ, ქართულ ოცნებას ქულა ჩაეწეროს, რომ თურმე ოპოზიციას რაღაცას თავაზობს, რა თქმა უნდა, არანაირ მოლაპარაკებაზე წასვლა მხოლოდ ამისთვის არ ღირს. დიდი მადლობა. პარალელურად ოპოზიციამ დიახ, აი ერთ წინადადებას ვიტყვი ბატონო, თუ შეიძლება პარალელურად ეხლა თქვენ ხედავთ, რომ დიახ, იგეგმება აქციები, ადამიანები თვითონაც გამოხატავენ პროტესტს, რა თქმა უნდა, ოპოზიციური პარტიებიც ამაში ჩაერთვებიან, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, ასე რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ეხლა აქტიური მზადება მშვიდობიანი საპროტესტო აქციებისათვის, ვისაც უნდა რევოლუცია დაგვაბრალოს, ვისაც უნდა რა დაგვაბრალოს, არ გვეშინია ეხლა კარგახანია, ესე ვთქვათ, მოვიხადეთ ეს საყმაწვილო სენი, რასაც ვიღაცის შეშინება და დაბრალების, ესე ვთქვათ, ჭმუნვები ქვია. დიახ, უნდა ვემზადოთ იმისათვის, რომ ვაიძულოთ ხელისუფლება ყველა პოლიტიკური მექანიზმით, მათ შორის ძლიერი მშვიდობიანი აქციებით იმისათვის, რომ დავათმობინოთ ვადამდელი არჩევნები და საზოგადოებამ დიახაც უნდა თავისი თავმოყვარეობა, თავისი ქვეყნის ხვალინდელი დღე ნამდვილად უნდა დააყენოს ამ შემთხვევაში იმ რელსებზე, რასაც ქვია აქტიური პროტესტის გამო, იმიტომ რომ
წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანა არ ვიქნებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო ბურჯანაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში ერთიანი საქართველოს თავმჯდომარე და უკვე გვიერთდებიან პირველი ხაზი გადაცემა ვიკა ბუკია და გიორგი ნიორაძე. გიორგი, ვიკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგესალმებით. ეკა ამ დროის ინფორმაციით რაც ვრცელდება დაახლოებით 1000 რესტორანი შაბათს დაუმორჩილებლობის აქციას გამართავს და რესტორნებს გახსნით. ვნახოთ ეს იქნება მხოლოდ დაუმორჩილებლობა და მუქარა თუ რეალურად ეს აქტი განხორციელდება და ვნახოთ ისიც რამდენად მივლენ რესტორნებში მომხმარებლები. გადაცემის სტუმრები არიან მერიკო გუბელაძე, ლევან ქოქიაშვილი, შოთა ბურჯანაძე, ასმათ ყაბლაძე, გიორგი მთიულიშვილი, ასევე დღეს შევეხებით კლუბების თემასაც, რა გეგმები აქვთ ღამის კლუბებს და რა მოხდება მაშინ თუ დაუმორჩილებელი ბიზნესი ჯარიმებს არ გადაიხდის, რამდენიმე წუთში შევხვდებით მაყურებელს. წარმატებებს გისურვებთ კოლეგებო, ზუსტად 23 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში პირველი ხაზი. მე კი გემშვიდობებით პარასკევამდე, პოლიტიკური პარასკევით შევხვდებით უკვე პარასკევს ეთერში. მადლობა იმისთვის რომ გვიყურეთ, ნახვამდის.